ძალიან სამწუხარო და ძაარო იცი ტრაგედიაა ბათუმისთვის ის რომ ადამიანები დღეს 21 საუკუნეში ეწირება ურბანულ და სამშენებლო ხარვერზებს თუ როგორც არის არ ვიცი რა როგორ შეიძლება შეფასდეს ხარვერზი უგულებელყოფა უყურადღებობა და ასე შემდეგ ამ პროცესებს და მათ შორის სამი ბავშვი და ეს ტრაგედია სამწუხაროდ და საუხერხულოდ ჩემ და პირადად სუბიექტურად უნდა იყოს მაგალითი იმისა რომ როგორ შეიძლება სახელმწიფომ მენაშენებმა და მაცხოვრებლებმა არანაკლებ როგორ შეიძლება წარმართონ მათი ცხოვრების ესე ვთქვათ უსაფრთხო პოლიტიკა მე მოგიყვები ჩემ კონკრეტულ მაგალითს ჩემ საცხოვრებელ სახლში ერთერთმა მობინადრემ დაიწყო კედლის გამონგრევა. Ну, როგორ გავეგე, გავეგე, რომ იყო ხმაური და იყო სახლის ზანზარი. გავაღებინა კარი და მუშა ანგრევდა კედლებს. გაგებული მაქვს და ვიცი, რომ სახლში რაღაც კედლები არ უნდა დაინგრეს. ერთჯერ წინააღმდეგობა შემხვდა ორჯერ და 48 ოჯახიდან ეს ცალკე პარალელია რომ 2-3 ადამიანს აქვს წუხილი მაგრამ წინააღმდეგობას ვერავინ ვერ უწევს იმიტომ რომ ყველა ერიდება კონფლიქტ და ეს კონფლიქტი ვიცით ხო რაში გადაიზრდება მოძებნე ქალაქის მასშტაბით სად შეიძლება მენახა ამ კონკრეტული ჩემი საცხოვრებელი სახლის ან მშენებელი ან კონსტრუქტორი ან არქიტექტორი ან ვინმე შემსრულებელი ვინც ამ სახლთან უშუალოდ ქონდა მშენებლობის დროს კონტაქტი და აღმოვაჩინეთ საბედნიეროდ ადამიანი, რომელსაც რომელიც იყო ამ სახლის მშენებელი. საუბარი იყო რომ ვისთვის მინდოდა, რისთვის მინდოდა, ჩემი სახელი და გვარი, იმის სახელი და გვარი, რომ ის ადამიანის უფრთხილდება თავის რაღაც ის აქვს უხერხული მომენტი, რომ ვინმე არ დაურეკოს, არ შეაშინოს, არ რაღაც დაემუქროს, როგორ გაბედე შენ უთხარი, რომ არც ერთი კედელი არ ინგრევა და ასე შემდეგ. ეს არის ძალიან ქართული მიდგომა, არა პროფესიონალური და ზერელი მიდგომა საკითხისადმი. თქვენ რომ ეს არის ადამიანების ციცოცხლის რისკის ფასა, თქვენ უნდა მითხრათ უბრალოდ არ ვამბობ თქვენ სახელს და გვარ, უნდა მითხრათ რა რომელი კედელი ინგრევა. და პირდაპირ მითხრა რომ ეს არის სინკარული, ეგრეთ წოდებული სინკარული ტიპის სახლი, რომლის არც ერთი კედელი საჰაერო სკი არ უნდა დაინგრა. საჰაეროების ხარჯზე თითო კვადრატი არის მიშენებული. ლიფტის ხარჯზე თითო კვადრატია მიშენებული. Ну, რაც ეს ჩვენი სიხარბე კიდევ ცალკე განხილვის თემა მობინადრეებს. ჩემს მობინადრეს, ანუ მეზობელს, თხოვე რომ აი მე დავურეკე ადამიანს პროფესიონალ. Ара, მაინც არ გააჩერა მშენებლობა, მე დავურეკე მერიაში, ქალაქ ბათუმის მერია, ზედამხედველობის სამსახურმა დამირეკა. რომ იცით ჩვენ არ გვეხება შიგნით სულ რომ გამოანგრა, აი ციტირებას ვაკეთებ სატელეფონო საუბრი. სულ რომ გამოანგრეო ყველა კედელი და დაანგრეო ჩვენ არ გვეხება, მხოლოდ გვეხება ფასადი. გარე ფასადებზე რა ხდება ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, ხედავთ ბათუმი სიჭრელე აღარ არის ეს, ეკლექტიკა აღარ არის. ეს არის რაღაცა არ ვიცი, საშინელება, ხო? არანაირი კულტურულ, ეთიკურ ვიზუალურ არანაირ ნორმაში და სანახაობაში არ ჯდება ბათუმის იერსახე. არანაირი სამშენებლო პოლიტიკა არ გააჩნია და ასევე არ გააჩნია ისტორიის შეფასება. წარსულის, აწმყოს და მომავლის. მხოლოდ ბიზნესის სახეთ ვუყურებ ამ ყველაფერს, მაგრამ ბიზნესმა წაიღო და ხშირად ამბობ ჩვენი, ესე ვთქვათ, კანონმდებლები, რომ ეკონომიკა სხვანაირად ვერ განვითარდება. მხოლოდ ამაში ხედავენ ეკონომიკის განვითარება. მხოლოდ უნდა ჩაბეტონდეს ბათუმი. ჩაბეტონება არ არის ჩემი ახირება. კიდე ერთხელ ამბობ, ხშირად აღიზიანებთ ადამიანებს, რომ ჩვენ რაღაც გარკვეული ჯგუფი ვიცავთ კონკრეტულ სახლებს. ეს დაცვაში არის მთელი უკან თეორიული ნაწილი და მთელი ისტორიული ნაწილი და ფილოსოფიური ნაწილი. და ეს ადამიანები ემსხვერპლენ რას? აი უაზრო რაღაცას პირდაპირ ვიტყვი, მარტივ რაღაცას, რომელსაც დაუდევრობა ქვია და მათ ეს თავიანთ თავზე აიღეს. და ჩვენ უკვე შეშინებულები ვდგევართ, რომ ჩვენ სახლებს რამე არ მოვიდეს. ეს ჩემთვის ძალიან უხერხულია, ხა ამ სახლის წინ დგომა და ლაპარაკი ამ ყველაფერზე. იმიტომ რომ სადაც საჭიროა, იქ არ დგევართ, არასოდეს.